მთავარი თემები თეთრში მე-16 საინფორმაციო სამსახურის არის ახალი 9-ზე სოფო ჩაკვეტაძესთან ერთად საღამო მშვიდობის. რამდენიმე წუთში თქვენ ნახავთ. Facebook-ით კარალეთის ჩხუბის მონაწილეთა ახლობლები განსხვავებული აზრის მქონე ინტერნეტ მომხმარებელს მუხარის წერილებს წერენ. ადამიანებს, რომლებიც მუშაობენ საჯარო სექტორში, არ აქვთ უფლება დაუშვათ ვიღაცების ცემონ, ვიღაცებს დაემუხნონ და ასე შემდეგ. პოლიტიზირებული ახალგაზრდული ბანაკები. ტრენინგებს ვიტარებენ, როგორც ვიცით. თქვენ ფულს ვინგებთ სასტუმროში? თვითონ რაიონი გუფინანსებს. რამდენი ძება თქვენი კვება და ხარჯები სასტუმროში? ხო, ჩემოართეთ ინტერვიუ, ძალიან გთხოვთ ახლა რა, ხერხი მომავალში მანდ. როგორ არჩევენ ანაკლიაში ტრენინგზე წასაყვან სტუდენტებს? ლილოში თეფშების ჩამორთმევის შემდეგ ბაზარზე სატელიტური ანტენების დეფიციტია. მედიის წარმომადგენლები ინფორმაციის გავრცელების შეზღუდვაზე საუბრობენ. აინტერესებს რა ხდება ქვეყანაში, აინტერესებს რა ხდება ქვეყნის გარეთ და ვიღაცა ძალავს სატელიტური ანტენების გააკიდვებს. სახელმწიფო კასრად აიღო კონტროლი იმასთან დაკავშირებით, რომ რა რაოდენობით როდის უნდა შემოვიდეს და მის მიერ უნდა იქნას შემოტანილი. რამდენიმე საათის წინ ცნობილი გახდა, რომ გარდაიცვალა ზურგდიდის შალვა დადიანის სახელობის თეატრის მსახიობი და მთავარი რეჟისორი გიორგი ფოჩხუა. საინფორმაციო სარგენტო ინტერპრეს ნიუსის ცნობით, ის ანაკლიაში ზღვაში დაიხრჩო, სადაც მეგობრებთან ერთად დასასვენებლად იმყოფებოდა. ოფიციალური ინფორმაცია გიორგი ფოჩხუას დაღუპვის შესახებ არ გავრცელებულა. ცნობილია მხოლოდ ის, რომ 26 წლის მსახიობს ოჯახი გუშინდელი დღის შემდეგ ეძებდა. ცხედარი ზურგდიდის პროზექტორიდან ქუთაისის პროზექტორაში გადაასვენეს, როგორც ოჯახის ახლობლად პროზექტორ ში განუცხადეს გარდაცვლის სხეულზე აღენიშნება ძალადობის კვალი. არსებობს ვერსია, რომ მომხდარი არა უბედური შემთხვევა, არამედ მკვლელობაა. განვრცობ რამუშებას კრიტიკულად განწყობილი მოქალაქეების მიმართ ტერორის პოლიტიკა ახალ ფორმატში გადადის. დაპირისპირებებისა და დაშინების ველი ამჯერად სოციალური ქსელი ფეისბუქია, სადაც შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლის სახით კონკრეტული პირი ინტერნეტის რიგით მომხმარებლებზე მორალურ ზეწოლას და მუქარას დაუფარავად ახდენს. პირად შეურაცხყოფასთან ერთად მუქარის წონს პოლიტიკური ანტაგონიზმისა და ქსენოფობიის ხასიათიც აქვს. ძველი სტატუსით ფეისბუქში ავტორი აღარ ფიგურირებს. არტეული კამპანიით ხელისუფლების მომხრეები ტექსტ შინაარსისთან ძალოვანი სამინისტროს გამიჯნას უკეთდილობენ, თუმცა ირკვევა, რომ მუქარის ინიციატორი პოლიციურ უწყებებთან ახლო ურთიერთობაში მყოფი შიდა ქართლის თვითმმართველობის თანამშრომელია. სოციალურ ქსელში გურამ გორგიშელის სახელით მუქარა კარალეთის ინციდენტის დროს კახიკალაძესთან დაპირისპირებული აქტივისტის გოგიტა გოჩაშვილის ქმედების სარკასტულ შეფასებას მოჰყვა, რომელიც აქტიურმა ინტერნეტ მომხმარებელმა ოთარ გრიგოლიამ თავის გვერდზე განათავსა. მე ირონიულად აღნიშნე, რომ უმეთქი ეს არის გლეხი, რომელიც ყანიდან გამოვიდა. ეხლა ანუ ვიგულისხმე ირონიულად, რომ ეს ადამიანი არ შეიძლება იყოს გლეხი და ესეთი აგრესიული არ იქნებოდა რა შესაბამისად. პოლიციელის სტატუსით მუქარის ავტორის ტექსტი შეურაცხყოფელი და აგრესიული აღმოჩნდა. ეს ის გლეხი არაა, ყანიდან რომ გამოვიდა. ეგ ის გლეხია რუსეთს და საქართველოს შორის კონფლიქტის დროს, რომ იქ ცხოვრობდა და ბარეორ შენაირბით დედა და გინდა ცემით და გინდა სიტყვით. თუ კაი ბიჭი ხარ, უთხარი რომ ეს გლეხია, ყანის მეტი რო არაფერი უნახია. როგორ ფიქრობ, უნდა მამაშენ სამხელაშვილი გოგიტამ ერთი დარტყმით საიქიოს გაუშვას? თუ არ გჯეროს მაგასაც გამოგაცდევინე, ბრაძალა აქვთ გოჩაშვილებს. მას შემდეგ რაც მუქარის შესახებ ინფორმაცია პორტალმა ტრიბუნაჩიმ გავრცელა, ერთ წერილს მეორეც მოყვა. და ბ***ი და ინტრიგანი ყოფილხარ, CNN-ზე რო გამაშუქო ქართულ ოცნებას, მაინც დედა ნავთ. იცნობ რომ კომენტარებს წერდა პაცნობ ამხელა ჯორი, შენი მეგრელი ჯიში ყან. თქვენ არ იყავით ქართველებს რო ხოცავდით ზურგიდან ავტომატების გულისთვის. თქვენ იყავით თქვენ სისხლმო ბო. წერილის გავრცელებიდან რამდენიმე წუთში გურამ გორგიშელმა ფეისბუქში გვარი გეგეჭკორად გადაიკეთა და დამსაქმებელი უწყებაც დაშალა. აგრესიის სამიზნეზე მუქარის ტონს არ უმოქმედია. ფაქტი თვითონ რომელიც ეხლა გასაჯაროვდა, ამას გაუსვამს ხას, რომ კიდევ ერთხელ დაადასტურებს იმას, რომ ესეთ ადამიანების იქ ყოფნა არის ძალიან ცუდი. ფეისბუქის გვერდებზე ატეხილ ნებათაღელვას დაუყოვნებლივი რეაქცია საზოგადოებრივ გაერთიანებებში მოჰყვა. უფლებადამცველებმა სოციალურ ქსელში სახელისუფლებო აგრესიის რეციდივის საგანგაშოდ აღიქვეს.
am zaladubis mishorpi, nebis miri adamiani sheizleba gaxtes, es ikneba arasamtorobo organizatsiis tarmomadgeneli tu sva sektoris tarmomadgeneli ara aks magas mishneloba. Es aris preventsiuli khalsiats, profilaktikuri khalsiats khelesuflebis khridani. Sva danarcheni sazogadoebis mimart dashineba, romlemats unda tkvana kaladzes tu amdens ubedaven qarqarashvils, khetidolidzes da vigatsebs snobats sakheebs. Aba me ro miwide me Upleba damțoarele განმარტავენ, რომ socialul celși agresiis, ახალი tendenția catalizatorii strălucii tămășeți. Internet terorii s-a ducat de obreu vânt copaze gaulenii sirgul, gâcenii cu ispăpșii gorsi coalistii stăgec mili acțiile gastim spasul. Terorist ახალი მეთოდების დანერგვასთან ერთად პოლიცია ძველ ჩვეულებასაც არღალატობს. Ბოლო ორი დღის განმავლობაში სამართალდამცველებმა ქართული ოცნების კიდევ რამდენიმე მხარდამჭერი დაატრავეს. ტარალეთში მომხდარი ინციდენტის გამო თითოეულ მატრას 15 დღიანი ადმინისტრაციული სასჯელი შეეფარდა. მეცხრე არხის მიერ გადაღებულ კადრებში კი არდა ჩანს, რომ დაჭავებულები სინამდვილეში თავად არიან დაზარალებულები. Zadă doșuile gușin să se martor stan cartul iot ne biscuit zebra bisa gulșe mat kiro de comisuli am de nimet zotistin ki să se martor maset tot met grianim adim robașe uparda. Sam trădeși coaliția cartul iot ne biscuit da ca bulact iustki ojahist zebra bisec domit kutaisi sam careu poliția și edzebnen ojahist zebra ma art misi da ca bismise zicodnen. Adamiani, წავიდა ეძებს ოჯახი, ეძებს საკრებულოს წევრები. Ვერ მივაგენი სამკაც. Იქნებ გითხათ სად წაიყვანე და რატო წაიყვანე. Მოგვიანებით გაირკვა, რომ ცოტნე შენგელიაც გორის სასამართლოში გადაიყვანეს. Საკითხვაზე არანარი ფურცელი არ წარმიდგინენ, არაფერი არ დამიწერეს, რომ სადმი რატო რისი გულისთვის მეთქიდა. მაგიო ჩვენი საქმეო, მოდითო პოლიციაშიო და ნახავთ რა კაცობაო, რატო არ ჯდებიო მანქანაშიო, აგიაო თქვენი კაცობაო. Ცოტნე შენგელიასა და ქართული ოცნების კიდევ ორ წარმომადგენელს სასამართლომ 15 დღიანი პატიმრობა შეუფარდა. გორში კოალიციის წარმომადგენლები აქტივისტების დაკავებას თვალდაგეგმილ აქციას უკავშირებენ და აცხადებენ, რომ ქართული ოცნების დაკავებული წევრები კარალეთის ინციდენტის დროს ყველაზე მეტად დაზარალდნენ. Mă am asupra șirep, pedapir, tuhmetului, dacă mi-l acces, romel sunt dacă ai mătus cala gorșe, helisul are sula gonuia și de stilul dașinu, ce ne hartam ce le-am ce le-am. Tuhmetrianip, Adim Roba, Sasa Martlom, coaliții, activist, abțanertat, umravli s-au bis deputat, tan, badri basi și ultan da ahuebu, kiki gocea și ultan da levan mai sura de să-ți mi-u sa geam. Dar ale ce mumhtar incident, didi națiile daet mă coaliția, cartul lui Otsnabis, lideri, sunt interviu și romelic, mastele companie, trialet, mă ce am urtva. Eți cu hali suplebi, sunt hridan, dar din mili provocații, ase ce pa se băsați la ziua nișului mumhtar. Sau prețirit adite mă interviu și orieta zărvați lis august o somie romli, sunt tavar de amnașa o dat ziua nișul masa artașului de asahel. Visi dat ha de bița artașului rusatis provocații, asta am urtva da damar schebuli de arce coaliții, lideri ambobstrom, prezident eșinie, opoziție, sta soret amit omușep șet stomeps amis bar. Realitatea masivă, orieta zărbați lisomi mohaus. Ivanișul Madeonil a bisem drumare obazet drama, hula urat rebada ahmișnarom, cartul lui Otsna bis drama, jobi șem tchovași deonil a bisem drumul asta e trebuie. Karalici, ca hurde se rot ca tchelis uple bis de la duba, am drept și rat cinema gundis se vrem madaic bis mazaroba, cartlis region și hula trehte bude excesibi, hula super se da hula cu treși, hula bude ține am de gobibi. Uba drugi ratfamuda, tam zgavsi, am isarat, trebuie să mă stacară, le ciudu, cui vida ușines, igine bien, ram din ime zonderi, am situs mare bazaliana, nu pot sta, șeurat scopeli adarț, șeurat scopat, armi da mi va pe numat fiind samorul, trebuie să asrulips. Mă gram ce în mahele scopeli, mă aher hada, sa ca și lisi ideologia zagibului politicit, mă aher hese aseti donit, hahes, cadagoarebat. Tamorodi provocația cartului Otsnabis țineagdor coaliției ertertei lideri Diaq Qarqarashvili sadandebo briefings mardav sadats atskhadebs rom telekompania imedma sazogadoobrevi maoqoblis meore arxis eterchi dasuli masalis arastori interpretireba moaqtida. Mosakhlobastan shekhvadris dros Qarqarashvilma ertert mokhalakhes utkhla rom Vashlis xisirshi tsamotsolili adamiani mas rusetumeobas ver daabralebda. Jirdi Qarqarashvili imedis iafasia neshpakobas utsodebs Kushindal kronikashi dasul siuzhe sadats natkva miiqo rom man titro shida kartlis მოსახლობა ვაშლის გამყიდველებად მოიხსენია. Იმ საყვედურს რომ ვიღაცა
Vașlis Hes, Iman, Vinț, Vașlis Hes, Cetel și Areț, Amoțolele. Memit Hras, da, Vașlis Hedida, Memit Hras Ro, Taras Drosaru, Miaș, Misa Pedulos Ro, Șen, Ruset, Iskacehar, Amas, Mi Armii, Vihet, Metkina, Sota, Imaze, Meti, Mesmis, Metkina. Ai terminat telecompania imediat ma ta ahuia, da, am avut hada titkos meuțode, titkos meuțode, ksida katlis mosahleobas, vașlis gauke duelebi. Terorist Adam Hardam Jerebis, Dabat Imrebis, Ponzer Kartuli, Otneba Hvalindeli, Arcis, Tuisem Zadeba. Coaliții lidere Boris Soplepșim, Teli Trizdan Maluba Șuhtebodren, Adrilo Brujovsta, Arcia Zebat i Jebodren, Matitrmit, Mosahlubași Molodini, Sarkmau Didie, da Amastan Araletis, incident i Șemder și Șispartori Dadzleulie, Tumca, Tavat Mosahluba Ambosrom Goshi și Șispartori Jerkidev Sarkmau Dmagalia. I love yellow debit, do you pass or train on Tana Mokala cable? I love yellow debit, wow, Switzerland, Baton Bidina, Ivan Isusan Shekhwedraze. Gorshi Dili dan Kartuliots nebis liderebim khardam jerebs khoindel aktsiaze epatijebian. Gentiton tavat khedavt ra siharulit gvartmeven am gazetebs da ra siharulit gvegebebian. Goris sadgursa da bazarshi koalitsiis liderebs adgilobrioebi interesit dakhnen. Adgilze rogorc mati momkhreebi aseve sapirispiro azris mkhone tskhovrevlebits iqvnen. Araferi ai mak sitqis mere saetut agara mak survili ro izakhit ro kartvelobma daiqes omi. Arda uțca cartul, m-am întrebat ce lodat, că nici la varam. Ivanișului, n-au ira, a ce s-a slilos, da, tu ca imagios, argicne. Liderebma mosahleobasdan shekhvedrisas Karalitsis incidentis gaixsenes. Adgilobriobis tkmit Gorshi Shishis faktori magalia, gansakutrobit ki Karalitsis incidentis shemdeg. Tumsa liderebi miichneven rom soret am incidentma mosahleobashi Shishi gadatekha. Shishis faktori qola magansa, qola seshilia, su qola, imiton rom asatsi ramebi tseba. Tsavrobis qola khiri sheuzres, moido meuretsa qaranti. Adamianebis absolutori umravlesoba tdeba zalyan didi imedit da gamokhatabs Survels, qual ertobashi monatsileobis miqebisa, khala Gorshi, minda gitkhas rom aris gatekhili bolo. Soplebshi sada khalki ar gamodioda kuchashi, ikats igive gantsqoba iqo. Rogorc ki vitskhebdi dezoezo siarus qvela iqo absolutad ert azis. Ai rogorc 20-dan ert ikatsi gamovidoda rom isiqoda. Chvilo ra ukna ame artserti davrobis imedi ara makto, mishas momkhra praktikol ardaminakhe aim moskiduli adamianebis gador. Imis Kamarom Goris Municipalitet Makartulots Nebas Centralul Moedanze Akciis Kamartu Isupleba Armista Shekreba Khual 19 Saadze Kombinatis Dasakhlebashia Dagegmili. Utrabatașorii sunt omisii, sunt adres, didi drudait, mult araletis incident, izdan hilas, tartul ma otsamba, momhtar izdamu dzeba, da damna șaue, bisis hlisamar, lis pasu hlisam doblu, bisdar izdamu moit hola. Stau se incident, da bistui stau se asari de blas, partie bi poliții izdan zlire basta mobilize baze șetahtren. Dar da mi se naționalului modrobat, ina sa arcenut, psevist se bise sahab, iar tia ni documenti șak mi stau baze damu vida. Chiar movit chovet aseve monitoring idat seba ai am administratul este dapatem rol pire bazen tru guax informatia gada umot mai beli tru chiar avelva controlul sasul asculu idat sebule da cine sar daca ve bisa ca nepsrom chiar xahi tu bodo zaram de zi ana ti xeshi mat xas chasvame ramudeni metrita mere an taus pule ven tumtam lavi me ore chiar categorul de principiul mod xona caral tiz dana shaul gamuzeba da xahi spaspus gebash mitema ara administratul an tiz xas amart leburi tesis. Inițiativa, Helisuflebis Mhridan, Gergeru Bitara, textit armot genele arame, Didei Zdoneze, Tușele Basait Kwas, Rom, Sheikh Nazgarkol, documente, Ragat, Etikis, Codexis, Mzgausi, Romel Zedat, Helis Moacaren, politicuri organizații, Bita Romel Zedat, Ragat, Mșvidobian, Atmosferoși, Arceunebis, Chatarebas, Ragat, Normalur, CVP, Stas, Sešemdek, da, declarirev, Salkeul, politicuri organizații, Bismhridan. Asta arce în procese. Stabilul adam și dobiam pirobeb și chat abdezda, ar condiții incidente. S-a adgilidam, tavari, ac tema i fos, toate programe, bi, ce în politicuri partii, bi, ertu mai tam debate, bi, gau martu, da, și în degda, am istus au ții level eroi, fos, garcoul, prevenția, heli suplebis, hridan, zi, trates, heli suplebis, asfuz, geblobada, amazei, fos, au bari.
დაყადაღებულ ელიტაბურჩი ამ დროისთვის მხოლოდ კომპანიის წარმომადგენლები იმყოფებიან. ჩარხანაში შეჩერებულია ყველა ტიპის დანადგარის მუშაობა. კომპანიის 17 თანამშრომელი უმუშევარი დარჩა. ჩპს ელიტაბურჯი საბანკო ანგარიშებს და უძრავ-მოძრავ ქონებას დღეს სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა ყადაღა დაადო. 3.400.000 ლარამდე დაჯარიმებული ელიტაბურჯის ტერიტორიაზე მუშაობას მხოლოდ დაცვის თანამშრომლები აგრძელებენ. გაჩერებულია ოფსეტური ბეჭდვის აპარატის მუშაობაც, რომლის გამოც კომპანია ელიტაბურჯი კოალიციაში შემავალი პარტიებისთვის უსასყიდლოდ დაწეული მომსახურების ბრალდები დააჯარიმეს. Ლილოში სატელიტური თეფშების გაყიდვების არძალოს მთელ საქართველოში ანტენების დეფიციტი მოხვა. თბილისის სავაჭრო ობიექტებზე დღეს უკვე ანტენების ბოლო მარარწყიდიან გავრცელებული ინფორმაციით ლილოს ბაზრობიდან ანტენების ყველა საბითო შემომტანს სატელიტური თეფშები ჩამოართვეს. Global TV-ის წარმომადგენლების თქმით, ყველაფერი იმისკენ არის მიმართული, რომ მოსახლეობამ სატელიტური თეფშები ვერ შეიძინოს და განსხვავებული ინფორმაცია არ მიიღოს. მედიის წარმომადგენლები კი კონსტიტუციის 24 მუხლის დარღვევაზე საუბრობენ. Lilos bazrobaze bitumat movaqreebistvis sateliturit tepshebis chamortmevam antenebis deficitis shekmna sakartvelos bazarze. Tbilisi, Kutaisi, Potsa da Batumshi savaqro obyektebze amboben rom satelituri antenebi Lilodan vegar miakt. Droebit ver shemovitat, ratkomna tu Liloshi ar ikneba tepshi, chven ver shemovitat. Ekhla ar ario, kho ar ario. Ekhla ar aris. Visats khonda agar agar. Rats ikho shemortsenele is to. Global TV-ში მიიჩნევენ, რომ აღნიშნული ქმედებით სახელმწიფო ინფორმაციის გავრცელების შეზღუდვას ცდილობს. კომპანიის მარკეტინგისა და განვითარების დეპარტამენტის უფროსის განცხადებით უკვე მუშავდება რეგულაციები, რომლის მიხედვითაც სატელიტური ანტენების მიმღების შემოტანის უფლება მხოლოდ სახელმწიფოსთან დაახლოებულ რამდენიმე კომპანიას ექნება. სახელმწიფომ კასრათ აიღო კონტროლი იმასთან დაკავშირებით, რომ რაოდენობით როდის უნდა შემოვიდეს და ვის მიერ უნდა იქნას შემოტანილი. Magram amjebat rogorc mogxtebi aravis mieran savna iqo shemontanili da aravis mieran savna mogxtes არავითარი არცერთი სატელიტური თეფშის გაყიდვა. გაზეთ რეზონანსის რედაქტორი ლაშა ტუღუში მიიჩნევს, რომ სატელიტური ანტენების გაყიდვის აკრძალვით ინფორმაციის მიღებისა და გავრცელების უფლება იღება. აინტერესებს რა ხდება ქვეყანაში, აინტერესებს რა ხდება ქვეყნის გარეთ და ვიღაცა მუხლების კანკალიდან გამო კრძალავს სატელიტური ანტენების გაყიდვას. მგონი საკმაოდ სერიოზული საფუძველია იმისათვის, რომ სამართალდამცავი ორგანოები დაინტერესდნენ. აღსანიშნავია, რომ საქართველოდან სატელიტური ანტენებით სომხეთი და აზერბაიჯანიც მარაგდება. Global TV-ში ამბობენ, რომ მალე ანტენების დეფიციტი ამ ქვეყნებშიც დაიწყება. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოში მორიგ დარღვევაზე ამახვილებს ყურადღებას. ანატლიაში ერთწოდებულ ტრენინგებზე სტუდენტთა მორიგი ნაკადი ჩაიყვანეს. ისინი ამ დღეებში პრეზიდენტთან შესახვედრად ემზადებიან. სტუდენტები არ უარყოფენ ინფორმაციას იმის შესახებ, რომ ანატლიაში ნაციონალური მოძრაობის ახალგაზრდული ფრთის ინიციატივით და გამგეობის დაფინანსებით ისვენებენ. პოლიტიზირებული ბანაკები საქართველოში, ნახეთ მეცხრე არხის ექსკლუზიური რეპორტაჟი ანატლიიდან. Okay, I'm full swing gifted ავტობროში. თვითონ რაიონი გუფინანსებს. ბაკა ჯიქია იმ სტუდენტთა სიაში მოხვდა, რომლებიც ანაკლიაში ტრენინგებზე ჩაიყვანეს. მართალია არ იცის ტრენინგი რა თემაზე უნდა ჩაუტარდეს, თუმცა იცის, რომ ანაკლიაში ნაციონალური მოძრაობის ახალგაზრდული ფრთის ინიციატივითა და გამგეობის დაფინანსებით იმყოფება. გავრცელებული ინფორმაციას იმის შესახებ, რომ ანაკლიაში ჩასულ სტუდენტებს არაოფიციალურად პრეზიდენტი ხვდება, თავად ტრენინგის მონაწილეებიც ადასტურებენ. ტრენინგებს გვიტარებენ, როგორც ვიცით. პრეზიდენტ ჩაგდით უკვე? ჯერ არა. დღეს ჩამოვედით. ისე დღეს ელოდები, ხო? დღეს არა. აბა. ალბათ ხვალან ზეგ. სტუდენტების ჯგუფის ლიდერმა მეცხრე არხის კითხვებზე პასუხის გაცემა არის სურვა. რამდენი ძება თქვენი ყובה და ხარჯები სასტუმროში? ხო ჩამოვარდით ინტერვიუ, ძალიან გთხოვთ ახლა რა ხარ კონდომარებაში მაგი. ეს არის კადრები სალომე ჯაშის დოკუმენტური ფილმიდან ლიდერი ყოველთვის მართალია, რომელიც რეჟისორმა პრეზიდენტის ინიციატივით დაარსებულ პატრიოტთა ბანაკებზე 3 წლის წინ გადაიღო. პატრიოტის სიტყვა არ ვიცი რას ნიშნავს, მაგრამ არასამთავრობო ორგანიზაციის საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს განცხადებით, ახალგაზრდების პოლიტიზირება ხელისუფლებას სწორედ ამ ბანაკებში დაიწყო. მათი განმარტებით ანაკლიაში სტუდენტები ნაციონალური მოძრაობის ლიდერებთან შესახვედრად ჩაყავთ. ჩვენთვის გახდა ცნობილი, რომ ისინი შეხვდნენ, ეს სტუდენტები შეხვდნენ საქართველოს პრეზიდენტსაც. საქართველოს პრეზიდენტი ამ შეხვედრაზე საუბრობდა იმაზე, თუ რა საფრთხეები აქვს ქვეყანას და რა საფრთხეები შეიძლება შეიძლება
შეექმნას ქვეყანას მას შემდეგ რაც ნაციონალური მოძრაობა არ იქნება ხელისუფლებაში. Organizația საერთაშორისო გამჭვირვალობა მოუწოდებს სახელმწიფო აუდიტის სამსახურს გამოიკვლიოს ჩატარებული ახალგაზრდული ღონისძიებების მიმდინარეობა, მიზნები და დაფინანსების წყაროები. Tersia ახალი ცხრაზე. Ღირებულებები, რომელიც საუკუნეებს აერთიანებს, რაზე წერდა ვაჟა ფშაველა საუკუნისი. Გენიალური პოეტის დაბადებიდან 151 წელი შესრულდა. Ტრადიციად ფრცეული ვაჟაობა ჩარგალში და მთელი საქართველოდან დაძრული თანამემამულების საყვარელი პოეტის იუბილეზე. Წლევანდელმა ვაჟაობამ მართველი გუნდის გარეშე ჩაიარა. ჩარგალში დღეს არც ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები გამოჩენილან. Რა იყო ამის მიზეზი უცნობია, თუმცა ვაჟაობას დღეს ბიძინა ივანიშვილი დაესწრო. Ვაჟას ბილიკ ჩარგალში ჩამოსული სტუმარი დღეს 12 საათისთვის აუღვა. Წერლები, პოეტები, მსახიობები და უბრალოდ ვაჟა ფშაველას შემოქმედების თაყვანისმცემლები ვაჟას ეულსახთან წელს 151 იუბილეზე შეიგრივნენ. თუ კი საამაყო გვაქვს რამე ქართველებს იქ ყველაზე წმინდა ამაღლებულ სახელებში რა თქმა უნდა ვაჟა არის და ყველას არის მის ხოლმე. Ocros pase ყველა მარეცს ხოლმე და დრო მაინც თავის დალოცვია. ეს ქართულ პოეტს აქვს რომ ჩემთვის ყოველდღე ვაჟაობა არისო და მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია რომ წელიწადში ერთხელ მაინც კონცენტრირებულად ვეურთიერთოთ ვაჟა ფშაველას. ვაჟა ფშაველას არა როგორც რაღაც წარსულს, არა რაღაც ძეგლს, არა მეც ცოცხალ ძალას, ცოცხალ ენერგიას, ცოცხალ იმპულსს, ცოცხალ სოფხედველობას. Stumar Maspinzlis da sva mravali shedevris avtoris iubile, vajaobis traditsiuma Maspinzelma da organizatorma Vaja Pshavelas tamomavalma gaxsda. Titmis 1 saatis ganmavlobashi kitkhulobden Vajas leksebs da mgherodnen masze sheknil simgherebs. Me minda tken mosalmebasan ertat erti patara kartoli gogona sitqvebi gavipseno. Eseti ram mitkhra, teli Vaja shemokmedeba chemtvis ari siketesa da borotebas shoris gadamtsqoti brzolis tsin namgheri simghera. Da, სიმღერა არა მხოლოდ თავგანწირვის, არამედ გამარჯვების. ძალიან გახარებული ვარ, ძალიან ბედნიერი ვარ და დიდი ვაჟას სიტყვა არ მოუშალოს ჩვენს ქვეყანას. სტუმრებს შორის იყო დღეს კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი. ბიძინა ივანიშვილმა ვაჟაობაზე დასწრების პირობა ჯერ კიდევ ერთი თვის წინ ცხეთაში დადო. კოალიციის ლიდერმა ვაჟა ფშაველას ეზოში შეკრებილ ხალხს მიმართა. დღეს 21 საუკუნეში, როდესაც ჩვენ ვცდილობთ ევროპული ფასეულობათა გაზიარებით და აღიარებით გამოვკვეთოთ ჩვენი ევროპული გზა და ვამტკიცოთ რომ ჩვენ პოლიტიკურად ვისწრაფით ევროპული ფასეულებისაკენ 21 საუკუნეში ვაჟამ ჩვენმა ვაჟამ ეს 19 საუკუნეში ეროვნული წაღიდან წამოსული პრიორიტეტებით მისი ფრაზებით გვაჩვენა რომ ჩვენ არა მარტო პოლიტიკურად და გეოგრაფიულად არამედ მენტალურადაც ევროპის ღირსეული ოჯახის წევრები ვართ. შემდეგ კი კომენტარი ჟურნალისტებისთვისაც გააკეთა. მე ვისურვებდი რომ ყველას, ყველა ჩვენთანგანს ეზრუნოს იმისთვის, რომ ჩვენ შეგვძლებოდეს, მოგცემოდეს ზალა იმისა, რომ ვაჟასეული სიბრძნით ვაჟასეულად, როგორც თქვიე და მოახერხე რომ ვაჟასეული ქართული ოცნება ჩვენი შრომით ჩვენ შევქმნათ, გავამდიდროთ ჩვენი ერი კონებრივ გონებრივ და ზნეობრივ. ვაჟაობა ჩარგალში ტრადიციული დოღით და ხრიდოლში შავფარავნების მიერ მოწყობილი შეჯიბრით დასრულდა. დღევანდელ დღეს მიეძღვნა ასევე ვაჟას ხელნაწერთა 14 ტომეული, რომელიც მსოფლიოს თითქმის ყველა ენაზე ითარგმნა. საქართველოს პრეზიდენტი დღეს ყაზბერძზე სტუმრა დაბა სტეფანწმინდაში მიხეილ სააკაშვილმა 151 ნომრიანი ახლად გახსნილი სასტუმრო რუმს ყაზბერძი დაათვალიერა. სასტუმროს მშენებლობაზე 200 სპეციალისტი იყო დასაქმებული, ამჟამად კი სასტუმროში 90-მდე ადამიანი მუშაობს, რომელთა შორის უმეტესობა ადგილობრივი მცხოვრებლები არიან. სასტუმრო რუმს ყაზბერძი მთლიანად ქართული ინვესტიციით აშენდა. აქ გადმოვა 100,000-ობით რუსი აემართა ამ სასტუმროს კურსს. და რომ დახავე რომ ესეთ საქართველოს მე აქ ერთ ყაზბეგში ვყავ გზებს გადმოვიყვანთ, ეგ გვირაბი თბილისთან დაკავშირდება და გვირაბზე უკვე პრაქტიკულად ფული მოძიებული გვაქვს. და რეალურად მიმოსავლო დაიწყე ყველაფერი, ძალიან გაუჭირდებათ ახალი ავანტურის გაკეთება რუსებს საქართველოს.
Mano mera bishulmati Gurjanshi sopeli Bakurtsi khemoinakhola. Premier Marlekhebtan momdono 4 tsilis samukmedo gerdmasa da prioritetebze eseobra. Misi ganxadabi dasakmeba khelmisatsnomi jandatsoda soplis meurneobis problemebis mogvareba kveqnis mtavari sazrunavi ichneba. Tomsa Bakurtsi khelebis qolaze mtsave problema datburili sasoplo sameurneo mitsebia. 30 tsilze metia ats sareabilitatsio samushavebi ar chatarebula ris shededadats 500 hektaramde savargulebi mudmivat itboreba da mati damushaveba sheuzlebeli khteba. Premieri Bakurtsikhis მოსახლეობას არხის დათმადითი სამუშაოების 5 დღეში დაწყებას დაპირდა. მე რომ დავდიოდი ხოლმე თქვა 2004-2005 წლებში. ხალხთან რაზე მელაპარაკებოდნენ ხოლმე ცით? ზრო ხამონპარეს. ხურობაზე. ყველელი დაუჟელი დადის, მანქანა მომპარეს, ხულიგანი და ყაჩაღი გვაწუხებს. აი ხა მე მოვედი. Da, am nechanii de gavar, dar ești este tișe că tu ar da găsuia, tu? Atam să-ți agari pe Arisoara Darialis hidroelectrosadruris mșenebloba istoriului mdinare Terdis opna ar opni sagethi. Hesis proiectis mihadu 11 kilometrianim dinaris 90% jer saderivatsio milsadeji da shemdeg dvirabshi unda moertses. Elektrosadruris mșeneblobis shesacherablat garemos damtsvolebi Stepan Tsvindeshi saprotesto akciis gamartvas gegmaven. Gadavarchinot Terdi da Darialis xelba aseti akciis slogani. Nișnaz, როგორც dinare tergis ciclus, asta vei fi dinare ecosistemis ciclus, dar Ani alternativi este armamat genelim, și de gebze sau brobsrat, misi vom tkice bit Darial Hesi sa șene basmohoeba. Asati megawati sunt lauris hidroelectrosadguris mșene blobam dinare tergze u pedat abulia. Dinare tergi, ce întus arais, ce o lebriu în dinare, cartoli, adamianistui, scom, esaris, dacă au și rebuli, ce înseamnă, esaris culturului, și rebuli, vă practic, au dinare tergi, o muza, ce înseamnă clasicul, erle bise da poete, ce înseamnă, am proiectis, că am fost ele bise de gat, dinare tergi, romenzul bizda, reale, se stia alargul cineva, ikneba alba. Proiectul მიხედვით 11 კილომეტრიანი თერგის 8 კილომეტრიანი მონაკვეთიანი მდინარის 90% სადერივაციო მილსადენში და შემდეგ გვირაბში მოექცევა, რაც გარემოს დამცველების აზრით ადგილობრივი ლანდშაფტის და ეკოსისტემის სერიოზულ ცვლილებას გამოიწვევს. ჰესის დასრულება 2014 წლის მაისისთვის არის დაგეგმილი. Amand შეიძლება ისეთი შეუქცევადი პროცესი დაიწყოს ეროზიის ნიადაგების და ფერდობების, რომელიც საცხოვრებლად გახდეს შეუძლებელ ამ რეგიონს. Darial Hesi რეალურად გააქროს Darials, ანუ ფაქტიურად დატოვებს მხარეს წყლის გარეშე. Ის დაუმორჩილებელი მდინარეა ძალიან ბევრ შემთხვევაში და შეიძლება გამოიწვიოს სერიოზული ეკოლოგიური კატასტროფა იმ ზონაში. Garemos damsolta sagangasho prognozebs ariziarebs energetikisa da bunebrivi resursebis saministro, romelits komentaris nasvlad garemoze zemokmedebis angarish sishvelieps. Angarishi hesi zemokmedebis ert-ert shesadzlo shedegat kalmakhis populatsiis shemtsirebas axeldeba. Dinare Tergis hidrologiuri rejimze da napirebis stabilurobaze negativuri zemokmedebis riski magali ar aris. Gadavarchino Tergi da Darialis kheoba. Aktsia amsakhaltsodebit Stepan Tsvindashi orshabats gaimarteba. Teatralizebuli aktsiis paralelurat garemos damtsvelebi didi hesebis tsinaamdeg khelmotserebis shegrovebas ganakrdzoben. Androistvis 800 ambe khelmotsera uko shegrovebulia. Moridi 4 მხრივი საგანგებო შეხვედრა გორის რაიონის სოფელ ზარდია ანტარში. Მთავარი განსახილველი საკითხი ისევ როგორც წინა შეხვედრაზე სოფელში ორი ოდეტვირის წინ გახსნილი ქართული პოლიციის საგუშაგო იყო. Ოსური მხარე ისევ დაჟინებით მოითხოვს საგუშაგოს პირვანდელ ტერიტორიაზე დაბრუნებას. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრო კი აცხადებს, რომ ზარდია ანტარი საქართველოს კონტროლირებადი ტერიტორიაა და სოფელში დამატებითი საგუშაგოს ჩადრმა სახელმწიფოს სუვერენული უფლება. Ამ საკითხს 26 ივლისის შეხვედრაზე კიდევ ერთხელ განიხილავენ. Ეს საგუშაგო არის უსაფრთხოების გარანტია არა მარტო ეთნიკურად ქართული ოჯახებისთვის, არამედ ეთნიკურად ოსი ოჯახებისთვისაც. Ნიშნულოვანი ასევე ის გარემოება, რომ ეს საგუშაგოს გადმოწევის საკითხი შეთანხმებული იყო ყველა მხარესთან აბსოლუტურად. ქართული მხარე ამბობს, რომ მზადა უსაფრთხოების გარანტია მისცეს მათ, ვინც პოსტის გადმოტანის შემდეგ სახლი დატოვა, მაგრამ დრო მიდის და ორი კვირის შემდეგ იგივე მოხდა. ამ მიმართულებით წესვლა არ არის და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ქართული სახელმწიფოს გასაკვირი პრაქტიკის მოწმობა. Ამ საკითხზე საგანგებო ხასიათის ხსომები ამით დასრულდა და გეგმიური შეხვედრის ფორმატში გადაინაცვლეს. ჩვენ ვითხოვთ პოსტი ძველ პოზიციაზე გადაიტანონ და უსაფრთხოების გარანტიებზე ამის შემდეგ ვიმუშაოთ. ხალხი შეშინებული აღარ ამოდის შემთან. არავინ არ შინაური მოდის, არ შვილი მოდის, არ შვილიშვილი მოდის, აი გარი. რა ხო აქედან დახმარება არ არის, იქიდან დახმარება არის. სათავეში რავი, 4 წელში გადავარდი არის.
Scorpul Mopa Borjomis Municipalitatea Sopel Zanal Tarmom Khtar Autosar Zaușem Tholas Sokrati Dan Momavali Traileri Savara Udot Kutaisi Dan Momaval Tsaril Mitro Autobus Daejaha. Shejaha Bishadedat Mitro Autobusim Tlianat Daejom Tholisham Tholis Adros Da Gardaitsola. Sokrati Dan Momaval Trailers Sheron Holchak Imartavda Romelits Borjomis Savadam Qoposhia Gadaqvanili. Hekimebis Danchadavit Misi Dromareoba Am Droistvis Mzinia. Am văzut că ormuzat cu cei tuzi și moi de când copilul vașii informații au pus acasă ușor pe uizgamu. Nu văd îndată dacă este de drumare obară, mesele gisama și cu maxim taxi de trailere, vorbos firme, se pune electronice și cea care de ori este câte cei scrie. Nu va fi nici lepidăția, sau informații ale terenului. Da, gisama și tot taxi sunt goli. Goli sau arau de tuzi goli, ce am tuari aris mancanaș. Cum zauri ar copila? Tuit pchilul le bis mobit, da gadmo se mit arpo. Sărtașii ar să omișnă lubis paliastom mistăbar udeba am dasunam de miuidnin daremuz damțuali expertebi. Uganasunali astraulis darma lubașit damlașta teuzăbis endemuri sahăbăbidan holod mesamedi șemurcea sigrmeti danahelda. Adrilobru musahlubas bis bestan ertat dacia obăbis dan armocnuli specipiuri sunnița zuhăbs. Izini adhadebel rumț al satevis degradația schel imadamiane bacheutos visat smisi dacua evaleboda. Paliasto mistvis ecologiuri mdgomareoba rom uaresobiskan sheitsvala 30 tsliani gamotsilebits kone bebaduri Georgije Nishevi Teuzis raodenobis mkvetri klebit aktivs. Rogorc isixserebs jer kidev 10 tslis tsin meteuzeebit vaze inden teuzsin jerden rom gaqidva uchirdat. Roda agridem balesom miliardobit igo teuzishit misege ramdezol gaqouchilan matnia rom verameigen teuz. A indeni teuzi igo. Bazerom bunebrivi kanonzomierebe dairqva rigitma potelebma tsitsian da garemos damtsol strukturebs dakhmarebas tkhoven. Porchi shishoben rom gamoritskhuli ar aris paliastoma serioziuli problemebi mosakhleobasat cheuknas. Sakartvelos eqoba imdeni tetebzi ikneba ak. Sizubdaves ikneba bavshebis deisvereben. Gasernebis punktebi moatqos jembadono ki iqos puliani iqos es tevzaoba. Ki gadegvte me 5 laria 3 laria tsaval tevzdebi jer mez. Paliastom istvis ekologiur problemebze saubrobs Kolkhetis eronuli parkis direktori Zurab Jibladze. Tvis gadagvarebis mizezat is svadasva faktors dasakhelebs, mat choris umtavresi gasuli saukunis 20-an tslebshi gachrili arxia, romelis paliastom shazgvas danakavshirebs. Khelonuri arxi industrializatsiis periodshi Photis datformisgan dasasavad gaiqvanis. Gamodinare akidan ro paliastomi gamlashta, sheitsvala ichtiofaunats da es 19 Teuzi sahiobă romelizi cu mtkanaris plis, saiertot nela, nela gadașinda este teuzi mtkanaris plis. Da, șe morceam polodăm, lașeț plis, da, zguis plis teuzi paliastomși. Karemos damtsolebi paliastomis gadarchenis ertsadet tsart svastan damakavshirebeli khelonuri arxis gaukmebas miichneven. Pirlo rikshe unda gakettes is gegmebi rats ari dadebuli tito martvis gegmashi Kolkhetis eronuli parkis es erti. Meore natkharebis problema ari mosatsesrikebeli anu bolomde unda ikos 60-mendili. Unda daikhuros ase vtkvat bolomde shluzir svashi kamavali rom ragatsanerat shevacherot damlasheba tpis. Paliastom istuba Kolkhetis eronuli parkis natilia. Parks Ramsaris saertashorso konvencia itsovs. Kampinoarebis droindeli unikaluri ekosistema Kolkhetis dablobis garda planetis kholot ert adgilzia shenarchunebuli. Talabshi sopol Urdghelaushi tsokholmovarnelma tsqalma 10-amde sakhlis ezo dadbora. Sakhlebshi gvartsopis shevarneshishit mosakhlobis natilma ghamer kuchashi daatena daitbora sakhnavsatesi mitsebits. Problemas qaldamtare sistemis ararsebobai tsovs ert-ert ubanshi gzaze khebi dadis rats dadaadrilebasats artulebs. Muvarnil Magvartsov ma atamde ojax sezoebi da sakhnavsatesi mitsebi daudbora. Gza romiltas mosakhleoba qovel dge gadaadgildeba khevis funktsiasats itavsebs. Datborvis mizezi soplis amnatsilshi niaghvar gamtarebis ararsebobaa. Ისეთი გრიალით მოდიოდა ეს წყალი რომ მოკლედ გვეგონა ალბათ რომ წაგვიღებდა მართლა თელიღამი არ მეძინა აღარ შემეძლო რა გამეკეთებინა იმიტომ არ აკეთებენ ამ ხელსა იმიტომ გასწმენდავენ და მოგვაჩვენებენ ცოტა ხნ ეს კაი ფულის კულაბა აქ 100000 გამახვდნენ ჩაიდებენ ჯიბეში მერე წავლენ კიდე რომ შევწუხდებით კიდე აი ეს არის პრობლემა Kurdghelaushi ixsenebel rom ert tslis tsin stikit dazaralebuli mosakhleobis mosanakhuleblad adgilobrivi khelisuflebis tsaromadgenlebi mividnen da dakhmarebas dapirdnen tumsa miqenebuli zarali matvis amdromde arauna zghaurebiat.
გამგებს უთხარი და გამგებელი არაფერშუაში არ არის, იმიტომ რომ იმას კაპიტანი არა აქვს არაფერი, რით რა გააკეთოს. ზევითორ იმაში მივალთქიდე და კიდე გვეუნევიან, ხო გაკეთდება, მაგრამ გადის ინე თვეები და წელი და ოწლები გადის, რომ არაფერი არ აკეთდება და არც გაკეთდება ალბათ. თელავის მუნიციპალიტეტის გამგეობაში კურთხელაურის მოსახლეობას პრობლემის სრულად მოგვარებას ვერ ვპირდებიან, თუმცა განმარტავენ, რომ ხევში პრევენციული სამუშაოები სისტემატურად მიმდინარეობს. ყოველთვის მუნიციპალიტეტი დათარეს და იღებს პრევენციულ ზომებს. Da, am putea să mușa procesul, dilis, șuidis, nahevritan, mușa, satada negotul tehnica, romelic, uzrum, robop, sam, mușa, șetanel, nahevritan, tu, cavolis, gatmandas. სოფელში ამბობენ, რომ იმ შემთხვევაში, თუ ხევის გასწრებ ჯებირი ჩადგმა და მიაღვარ გამტარის გაკეთება შემოდგომამდე არ მოხერხდება, მოსახლეობას ხვარცობთან საკუთარი ძალებით გამკლავება გაუჭირდება. Ძლიერი წვიმის შედეგად თბილისის ზოგიერთ უბანში სარდაფები დაიტბორა, თბილისის ქუჩებში ავტომანქანების მოძრაობა შეფერხდა. წყლის დონე ზოგიერთ ადგილზე 30 სანტიმეტრია დაახლოებით. ჩვიდი სამაშველო ბრიგადა სარდაფებიდან წყლის ამოტუმბისთვის დიდუბე, ჩუღურეთის, ძველი თბილისისა და ისანის სამგორის რაიონებში არიან გასული. საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურში ამ დროისთვის ძლიერი წვიმების შედეგად სერიოზული დატბორის და წყლის მოვარდნის შესახებ ინფორმაცია არ შესულა. Გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განვარძობ, ცირის მოსახლეობის ნაწილი გაერო სამშვიდობოებს უმოქმედობაში ადანაშაულებს და საერთაშორისო საზოგადოებას კონფლიქტის მოგვარების წერ მოუწოდებს. სირიაში დღეს კიდევ 22 ადამიანი მოკლეს, ასადის რეჟიმი ქალაქებს ავიაციით ბომბავს. ჰომში, ჰამასა და დამას პროვინციაში ბაშარ ასადის ძალებმა მიამბოხეების პოზიციები ავიაციით დაბომბეს. სირიის არმია რუსული წარმოების მირვა და მ-25 ტიპის ვერტმფრენებს იყენებს. რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრომ რამდენიმე კვირისინ ოფიციალურად აღიარა, რომ მოსკოვის საბრძოლო ვერტმფრენებს დამასკოს უგზავნეს. სირიაში ჰამასთან ახლოს მომხდარი ტრაგედიის ადგილი დღეს გაეროს დამკვირვებლებმა დაათვალიერეს. მისი წევრები სოფელ ტრემსაში ჩავიდნენ, სადაც პარასხევს 200-ზე მეტი მშვიდობიანი ადამიანი მოკლეს. მონიტორინგის ჯგუფის გამოჩენას ადგილობრივების უკმაყოფილება მოჰყვა. მოსახლეობა გაეროს მხრიდან კონკრეტული ნაბიჯების გადაზღვას ითხოვს. ეს არის კოფი ანანის გეგმა და ეს არის გაეროს უშიშროების საბჭოს რეფორმები. სად არის აჰმედი ნეჯანი ან ლავროვი? სად არის არაბთა ლიგა? სირიაში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით განცხადება დღეს საფრანგეთის პრეზიდენტმა გააკეთა. Donc là-dessus ყველაზე საშინელი სირიის სამოქალაქო ომი იქნება. ყველა მერთად უნდა ვიმუშაოთ, რომ პოლიტიკური გადაწყვეტილება მივიღოთ და ომი ავიცილოთ. ჯერ კიდევ დრო არის. სირიაში სამოქალაქო ომის ყველაზე სისხლიანი დღე პარასკევი იყო. შეტაკებების შედეგად 300-მდე ადამიანი დაიღუპა. სამთავრობო ძალებსა და მიამბოხებს შორის დაპირისპირებას ბოლო ერთ კვირაში 400-მდე ადამიანი შეეწირა. იაპონიის სამხრეთ ნაწილში მესამე დღეა წყალდიდობა. სტიქიის შედეგად ფუკუოკას პრეფექტურაში 20 ადამიანი დაიღუპა და 8 დაიჭარბა. ხელისუფლებამ სტიქიის ზონიდან 230,000 ადამიანის ევაკუაციის ბრძანება დასცა. ძლიერი წვიმის და წყალდიდობის გამო რეგიონში 2000-ზე მეტი საცხოვრებელი სახლი დაინგრა. ფრანსუა ოლანდი პეჟოს მწარმოებელთა წინააღმდეგ თანამშრომელთა დათხოვნის შესახებ მიღებულ გადაწყვეტილებას საფრანგეთის პრეზიდენტი აპროტესტებს. ოლანდის განცხადებით 8000 მუშახელის დათხოვნა ყოვლად დაუშვებელია. საფრანგეთის პრეზიდენტი უმსხვილეს ფრანგულ ავტოგიგანტს პეჟოს აკრიტიკებს. ფრანსუა ოლანდი კომპანიის ხელმძღვანელებს გადაწყვეტილების შეცვლისკენ მოუწოდებს. დაუშვებელია თანამშრომელთა გათავისუფლება იმ გეგმის მიხედვით, რომელიც პეჟომ წარმოადგინა. სახელმწიფო არ დაუშვებს 8000 ადამიანის უმუშევრად დატოვებას. ფინანსური კრიზისისა და ავტომობილებზე მოთხოვნის შემცირების გამო პეჟო ხარჯების შემცირებას გეგმავს. კრიზისის დასაძლევად კომპანიის დირექტორმა ფილიპ ვარინიმ საფრანგეთის მთავრობას გადასახადების შემცირებისკენ მოუწოდა. ფრანსუა ოლანდი საავტომობილო სექტორის დასახმარებლად გეგმას ამზადებს. ადვილია გადასახადების მაღალ დონეს დააბრალო თანამშრომელთა სამსახურიდან დათხოვნა. მთავრობა ივლისის ბოლომდე წარმოადგენს გეგმას, რითაც დაეხმარება კრიზისში მყოფ საავტომობილო სექტორს. გეგმა ასევე გულისხმობს მომხმარებლის მოტივირებას, იყიდონ ფრანგული წარმოების მანქანები. პეჟოს გადაწყვეტილებას კომპანიის თანამშრომლები აქციებით აპროტესტებენ. განადგურებულები ვართ ბევრმა თანამშრომელმა ხმა ოლანდს მისცა იმის იმედით, რომ სრულება იქნებოდა. ბევრისთვის ეს სრულება უმუშევრობის დაძლევა იყო. პეჟო საფრანგეთში ერთ-ერთი უმსხვილესი ავტომწარმოებელია. კომპანია ავტომობილებს 1882 წლიდან უშვებს. პეჟოს სხვადასხვა ქარხნებში 100,000 ადამიანია დასაქმებული.
საფრანგეთში ეროვნულ დღესასწაულზე იმობენ ბასტილიის ციხისახებიდან 283 წელი გავიდა. რევოლუციის თარიღთან დაკავშირებით პარიზში შანზელიზეზე სამხედრო აღლუ მიმართება ღონისძიებას ქვეყნის პრეზიდენტი ფრანსუა ოლანდი დაესწრო. ტრიუმფალურ თაღთან შეერეღებული ძალების პირად შემადგენლობასთან ერთად წარმოდგენილი იყო მძიმე ტექნიკაც. პარიზის თავზე სამხედრო ავიაცია გამოჩნდა თვითმფრინავებით ჰაერში საფრანგეთის სამფეროვანი დროშა გამოისახა. ქალაქის ქუჩებში კი პარაშუტისტები დაეშმნენ. სამხრეთ კორეაში კი ყოველწლიური ტალახის ფესტივალი გაიმართა. სეულთან ახლოს საზღვაო ქალაქ ბორიონოში ათასობით ადამიანი ტალახის სასროლად შეიძლება. სპეციალურად მოწყობილ გასაბერ აუზებში ფესტივალის მონაწილეები ერთმანეთს გასწრებასა და ჭიდაობაში შეეჯიბრნენ. ფესტივალი 24 ივლისამდე გაგრძელდება. ფესტივალი შესახებ სოციალური ქსელებით შევიტყვე, ძალიან კარგი დრო გავატარე. არ მინდოდა გაჭუჭყიანება, მაგრამ როგორც ხედავთ, ტალახი არ ამცდა. ასე იყო გასული დღე და მთავარი თემები მეცხრე ერთის ეთერში. მიმშვიდობიან ღამეს და სასიამოვნო კვირა დღესთვის. ორებს მადლობა, რომ გიყურეთ ნახვამდის.